გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით. არც ისიც აი დღესა ბევრი ვიფიქრე, ვინ ახსნიდა იმას რა მდგომარეობაშია საქართველო, ვინით ყოდა იმას, რისი თქმაც ბევრს გულში აქვს და შეიძლება არ აქვს დამხელილი სხვებისათვის და გადავწყვიტე ყველაზე რადიკალური და შეურიგებელი ოპოზიციის წარმომადგენელი მომეწვია თქვენთან ეთერში მითუმეტეს დღეს ბატონმა შაბამ, ესე ვთქვათ, ტელედებატებში გამოიწვია. ამერიკაში ხდება საუბრები სხვაგან არსა და მეც უმწყდება გული, რომ საქართველოში არასდროს არ მომხდარა პირველი პირის გამოწვევა, ოფიციალურ პირველ პირს გულისხმობ პირდაპირ ეთერში დებატებზე. წესი არის ალბათ, ეს უფრო ლოგიკურიც იქნებოდა, რომ ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ლიდერს დაუშვათ, ოპონირებას გაუწევდა ოპოზიცია, ოპონენტი პარლამენტში. ჩვენთან რატომღაც ისე არის აგებული ეს სისტემა, პოლიტიკური სისტემა, რომ ესე იგი გამარჯვებული პარტიის თავმჯდომარე პარლამენტში არ აზის. ალბათ როდესმე გახდება საქართველოს საპარლამენტო რესპუბლიკა და ალბათ იქ იქნება დებატები და უფრო დემოკრატიულიც იქნება ცხოვრება და საინტერესოც. ყოველ შემთხვევაში დღეს ბატონმა შალვა ნათელაშვილმა ხელისუფლების მიერ განსწილი წარუმატებლობები მარცხი და ბევრი უგუნურობები ჩამოთვალა და ამისთვის პასუხად გამოიწვია ჩვენი პრეზიდენტი ეთერში. მე არ ვიცი, ეს არ ამგონია რომ რეალური იყოს, არ ამგონია რომ თუნდაც აი დებატების ტექნოლოგია ჩვენთან არ არსებობს და არც იქნება შესაძლებელი, მაგრამ ძალიან ბევრი და ბევრი ბატონო შალვა ესე ვთქვათ გაბრალებენ თქვენ, რომ აი ნუ დღეს თუ არ ამბობთ, მე მგონი სემეკი სასამართლოში გიჩივით, ობსტრუქცია მოუწყვია თქვენ ბიჭებს, თქვენს საკრებულოს წევრებს. მე მგონი ზუსტად არის ყოველ შემთხვევაში რაღაც განცხადებები მოუყარეთ თვალი, რომ ყველანაირად ვცდილობთ და ითხოვთ, რომ ტარიფი დაეცეს გაზზე. მგონი პედაგოგებზეც აი ამ რეფორმას უწუნებთ, ამ ლომაიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არ ვიცი ზით აი რა ფორმაში წარმოგიდგენიათ დებატები ხელისუფლების კურსთან და მის პოლიტიკასთან, როდესაც აი ყურყედელი ხდება, აი თქვენ თავად ბრძანეთ თუ არა ვცდები, ასულ ვირას იყავით, რამდენიმე დღის წინ საკონსტიტუციოში უფროსთ პროკურატურა შეიტანეთ სარჩელი, რომ არასრულებენ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასო სემეკიო. დღეს თავად სემეკი გადმოვიდა თქვენსკენ შეტევაზე და ობსტრუქციონისტებს უწოდებენ თქვენ სტანაპარტიელებს. საერთოდ აი მოდით ესე ვთქვათ, კლასიკური გაგები ჩვენთან პოლიტიკური ბრძოლის ფორმები, ცივილიზებული ფორმები ელემენტარულად ნიველირდება და არავითარი გასაქანი აი ამ ინსტიტუტს არ აქვს. და რატომ გააკეთეთ ეს განცხადება, მე პატივს ქცემ თქვენ, თქვენს მეგობრებს და წესი და რეგით ნებისმიერი ესეთი დიდი გადაწყვეტილება, ალბათ ერთობლივად გადაწყვიტე და ერთობლივი ესე ვთქვათ გადაწყვეტილება იყო, რომ თქვენს პარტიას დაუშვა და თქვენი პარტიის პირველ პირს დებატებში გამოეწვია მართველი პარტია და მისი პირველი პირი. აი ქონდათ იმედი, თუნდაც ვირტუალურად მაინც წარმოგიდგენიათ, რომ ეს მოხდება? მე მახსოვს რაღაც საკრებულოს არჩევნების მეორე დღეს თუ იმღამეს თქვენ ჰქონდათ დებატები, რომელიღაც არ ხსენ, მაგრამ დღეს აბსოლუტურად სხვანაირი სიტუაცია არის, აბსოლუტურად სხვანაირი საქართველო გვაქვს და გაქვთ იმედი, ბატონ შალვა, ამისა? მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, მადლობას მოახსენებ მონატრებულ ტელემაყურებლებს, რომლებიც ძალიან მენატრება ყოველთვის. საუბედუროთ მათთან ურთიერთობის საშუალებას წაგვართვა ჩვენმა დემოკრატმა და ვარდიანმა ხელისუფლებამ, ჩაიკეტა ტელეეთერები თქვენი ეთერის გარდა, პრაქტიკულად ამოსასუნთქი არხი აღარ დაგვიტოვეს. მე მინდა პირველ რიგში მივილოცო მთელ საქართველოს გაზის გადასახადის შემცირება, რაც მოხდა ლებერისტული პარტიის სარჩელის საფუძველზე სასამართლოს გადაწყვეტილებით ამ ზაფხულს და ჩვენი დეპუტატების ვაჟკაცური მუშაობის შედეგად კახაბერ ძაგანიას, პატა ჯიბლაძის, იოსებ შადბერაშვილის, კონსტანტინე გუგუშვილის, გაგა გუგავას, დავით ვერძეულის მეცადინეობით და მთლიანად მთელი პარტიის ბრძოლით რეგიონებში შემცირდა. რა თქმა უნდა, მეც მოვითხოვდით, მაგრამ ნაკლები შემცირდეს ტრადიციულად, როგორც დღეზე გააკეთეს. თბილისში გაზის ტარიფის შემცირება აგერ რამდენიმე მოკლე ხანში მოხდება და მათ უფლება აღარ აქვთ გადაახდეს სასამართლოს გადაწყვეტილებას. ანუ ჩვენ ისევ ვარსებობთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ისევ ვიბრძვით
და დაუნდობელი ვართ მათ მიმართ, ვინც სრულ ეროვნულის მიღაბს ამოეფარა, შეცდომაში შეიყვანა მთელი ერი და გააგრძელა ის დამანგრეველი პოლიტიკა, რამაც პრაქტიკულად საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი დასვა დღეისათვის უკვე. Теледебатებში გამოწვევის პრაქტიკა არც საქართველოსში ამას და მაინც უცხო ხილი, ყოველ შემთხვევაში ჩემსა და სააგაშვილის შორის ეს პრეცედენტი ერთხელ შედგა ერთ-ერთ ტელეარხზე, ტელემოღრუბლებს კარგად ახსოვთ, როგორ კონტროში კონტროში გაიქცა მიშაემ სტუდიიდან, იმდენზე რომ დაცვაც კი დაიწყდა ლიფთან, დაძამემშვიდობა, წააგო სამარცხვინოთ ეს ტელედებატები, მაშინ ოპოზიციის ტყავი ჰქონდა მოსხმული და მე ვამხილე როგორც ყარბი და შეორნაძის მიერ გამოგზავნილი ოპოზიცია ჩვენს ფრონტზე. Ехла უკვე პრეზიდენტის ტყავი აქვს მოსხმული და იმდენი დანაშაულებრივი ქმედება ჩაიგინა თვითონ და მისმა მთავრობამ აი ამ მოკლე თვეში, რომ ალბათ რო შეგიკრიბა მსოფლიოში ყველა უარგისი პოლიტიკოსი, ამდას ვერ მოასწრებდნენ. აი რა მაგალითად. Ну, ახლა ამის შემოთვლას მთელი გადაცემა მომდებოდა და თქვენ ყოველთვის მიბრაზდებით, რომ არ მაცდით უკვე კითხვის დასმასო და მოკლედ გეტყვით რა, დაიწყოთ თავიდან. ჯერ მოატყუა 10,000-ობით გულანთებული მოქალაქეები, ეს იყო ოპოზიცია და მან დაამხო შევარდნაძე. მაგრამ შემდეგ გამოვიდა, რომ შევარდნაძის გადაუცია ძალაუფლება და ლანგარზე მიართვა, როგორც ბატონმა ედუარდმა განაცხადა არაერთხელ, ხო? თვითონაც არ შეპასუხებია. Ну, ჯანდაბას ახლა როგორ მიართვა და რანაირად მიართვა, პირველი გადაწყვეტილება, რაც სააგაშვილმა მიიღო, ეს იყო უღელტა სექტის რეგისტრაცია. მეორე გადაწყვეტილება, ეს იყო მოვაჭრეების დარბევა. შემდგომი გადაწყვეტილება, ეს იყო სამედიცინო დაწესებულებების განადგურება და ექიმების შემცირება და ის დღასდღის წესრიგში. შემდეგი გადაწყვეტილება, რაც მან მიიღო, ეს იყო სტრატეგიული ობიექტების გაყიდვა, დაწყებული როგორც დღეს განაცხადა ოქროს საბადოდან, ის ოქრო მაინც სხვა გთხოვს ხელფა შვენსავითან პენსიასთან სამუშაო ადგილს. ოქროა, რომელიც ასმაგად ანაზღაურებს თავის თავს, ხო? იმის გაყიდვით დაწყებული და ტყეები და ჭალები დამთავრებული, ხო? ეს გადაწყვეტილება მიიღო და ამ დროს შეხვიდა, რომ წართმეულს დაგუბრუნებდა უკან. მე სულებით ამჭირდებოდა მონაშვილის ის 10-ოთახიანი სახლის დაბრუნება და არც მოსახლეობას. მე მჭირდებოდა დაბრუნებულიყო ის ჩვენი სამუშაო ადგილები, სადაც განლაგებული გახდათ ჩარხები, დასგები, სადაც მარე ერთი თაობა დასაქმდა, აღიზარდა, შექმნა ეროვნული ნედლეული და შექმნა დღევანდელი საქართველო, რომელიც არ იყო 70 წლის განმავლობაში ესე დაგრახაკავებული, როგორც აი ლიბერალ დემოკრატებმა ეროვნული მეზუნგებით დაუკეთეს ქვეყანას, ხო? აიღოთ ტერორი, ტერორისტული დიქტატურა, რომელსაც ახორციელებს სააგაშვილის ხელისუფლება თავისუფალ სიტყვაზე, პრესაზე, ტელევიზიაზე, აგერ დღეს მივიღეთ ევროკავშირიდან წერილი, ჩვენი თხოვნით შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რათა გაიყვეს, რატომ ადევს ცენზურა ტელევიზიებზე თავისუფალ სიტყვებს, რატომ დაეხურა ტელევიზიები, მეცხრე არხი, იბერია, რატომ აიგრძელა პირდაპირ თოქშოუები და დებატები პოლიტიკოსებს შორის, ხო? ბატონო, უკაცრავად, დღეს თქვენ ყველა მაინც არ გამაგზილებია. არა, ზოგადად ამ. ამიტომ აურაც ხელი ამ ხელისუფლების მიერ ჩადენილი ცოდვები ამ რამდენიმე თვის განმავლობაში და რაც თავარი და თავარი ცოდვა, მეორე სამამულო მიწაგო სააგაშვილო. მე მეგონა თავიდან რომ დაიწყეს შეპინი, რომ აი ახლა ჩვენ დავიბრუნებთ სამაჭებლოს და ტანკები გადაისროლეს გორში და ჯარისკაცები, ვიფიქრე რაღაც გარიგება ეტყობა რუსეთთან დადებული, ამერიკის ჩუმით ახმები და რაღაცა გვეშველა და ნუ გაჩვენებული ვიყავი მოსახლეობა დანაწმუნებულა ამაში. აქ ზოგიერთი პირ ინფექციური პოლიტიკოსი გამოვიდა ამ დღეებში და აი რა პოზიცია ეკავა ნათელაშვილის სამაჭებლოს კომპლექტის დღეებშიო, დაიწყო საქმის გარჩევა. რა პოზიცია მეკავა? ჩავედი მოსკოვში, შექმნენ საქართველოს ხარდამჭერი კომიტეტი ცნობილი რუსი მოღვაწეების სადან, სადაც შედიან აკადემიკოსი რომანოვი, პროფესორი მოროზოვი, კულიჩევი, პუშკარიოვი, რომელმაც გააკეთეს განცხადება რუსი კაზაკების საყურადღებოდ, რომ დაუყოვნებლივ დატოვოთ თქვენ მართლმადიდებელი ქართული მიწა და არაცნობ ხელ მართლმადიდებელი ქართული ძმების წინააღმდეგ. ეს თუ გაუკეთებია თავის მოღვაწეობის მანძილზე, ან შევარდნაძეს, ან ბურჯანაძეს, ან ჟვალიას, ან სააგაშვილს, ან იმ პირ ინფექციურ პოლიტიკოსებს აქ რომ ბევრს ელაღლაგებენ და ვითომ ოპოზიციაში არიან სააგაშვილის სიამდვილეში, ხან მაჯნუნს ხედან ჯიბეში, ხან მარცხნა, რა თუ გაუკეთებიათ ამდაგვარი რამ, მაშინ კი ბატონო ბოდის მოიხდე, ხო? წააგო სამარცხვინოთ ეს ომი. მეორე წააგო ომი ტერიტორიისათვის და ტერიტორიისათვის მეორე ომის აგება ნიშნავს იმ ტერიტორიის პრაქტიკულად დაგარგვას, ახლა მერთმა არ მისმინოს და მერთმა უკნას, მაგრამ შემცირდა მკვეთრად პერსპექტივა ამ ტერიტორიების დაბრუნების და აფხაზეთის დაბრუნებისას თავისი ერთი გაუფრთხილებელი და ემოციური განცხადებით იმის თაობაზე, რომ რუს ტურისტებს შეძირავდა ჟირინოვსკი აქცია ვარდების რევოლუციის გმირად სოხუმში და გაამყარა ის რეჟიმი საოკუპაციო, რომელიც ამ ტერიტორიაზეა, ხო? ახლა შეხო აღარ ხარ კერძო პირი, არც ოპოზიცია აღარ ხარ, ხო?
ამხელა ქვეყანა დაბარია, აბა ეს პოეტიროწე დაბა შეადგით ამ თებს ეს მთები და ამხელა გამო კოსმოსამდე აღა მარტო ჩვენ თებს ერთმანეთს რომ შეადგა, ხო? არ არის პატარა ქვეყანა, ახლა ზოგი მოსახლეობის რაოდენობითაა ცნობილი, ზოგი ტალანტი მოსახლეობით და ბუნებრივი რელიეფი და ბუნებრივი სიმდიდრეებით, ხო? და ჩვენ ეს ადგილი გვიკავია. ამხელა სახელმწიფოს მეთაური ხარ და ასეთი მოუზრმავი განცხადებები იმ დროს, როდესაც ქართული სახელმწიფოს მეთაურებს ახლა ზოგი ნაკლებ ხარისხიანი იყო, ზოგი საშუალო, ზოგი მაღალ ხარისხიანი, მაგრამ სიდინჯე და სიმძიმე არაკლად. აჩქარება და ემოციური გამოხტომები ოპოზიციაში კიდე დასაშვებია და ახლა ჩვენ ვიღებთ ხოლმე არაერთხელეგეთ რაღაცას ხან ევროპულ თოკავთ, მაგრამ როდესაც შენს ერთ განცხადება შეიძლება მოყვეს ტერიტორიის დაკარგვა, პირდიდოლე ბიჭების შახოცვა ცხინვალში, ხო? იქ ასკაცამდეა დაღუპული და რატომ ალავა? შეიძლება მოსახლეობის ჩათვლით. დაიცალა ლიახვის ხეობა ბავშვებისაგან პრაქტიკულად. იქაური ქართველები, რომლებიც ასე თუ ისე ეკონომიკურ ინტეგრაციაში იყვნენ და რეგიონი მთლიანად ჩათრეული იყო საქართველოს ეკონომიკურ სივრცეში, დღეს დარჩნენ მშვიდები და მაძღარი დარჩნენ. პრეზიდენტის მიერ დანიშნული კორუმპირებული ნაციხარი გუბერნატორი ქარელი, რომლის ნაციხარი რა თქმა უნდა, რომლის ხალხი აცილებს ამ კონტრაბანდულ ტვირთს, ცხინვალის გზებზე და მთელი მილიონები ილექება ამ ჯიბეში, ხო? დავაკვირდეთ რა მოხდა ამ ლარის გამყარებასთან დაკავშირებით. ასე გამყარდა ჩვენ იმტერია დამაწყებელი, როგორც ეს ლარი გამყარდა. ლარის და ეროვნული ვალუტის გამყარება ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში პირველადი მოთხოვნილების პროდუქციაზე ფასები იკლებს მკვეთრად. ლარი ვითომ გამყარდა და ამ დროს პირველადი მოთხოვნილების საქონელზე სამჯერ და ოთხჯერ გაიზარდა ფასი, ხო? ეს რა გამყარება? გამყარება ეგრე ფინანსური სპეკულაცია, რომლის მიზანი დახლავთ აი ესეთი პროცესებით მოხსნან განსხვავება. ეს თანხა გადაერიცხოს შვეიცარიის ბანკებში სოროსის ანგარიშებზე, ცოტა რაღაცა ბიუჯეტსაც შეამატონ, ცოტა, ბევრი არა და შემდეგ იტრება ხოლმე, აი ჩვენ ლარი ხო გავამყარეთ. რა ჯერ გამოთმინე ეგეთი გამყარებული ლარი, თუ ადრე მომდიოდა ორი პური იმ ლარით, ეხლა მომდის ნახე ორი პური, ეგ არის გამყარება, კაცო. ვისაკვირდება ხო მოიძებულოს სიცრუეს ხო საზღვარი რა. დღეს პრეზიდენტმა ჩამოიბინა ჩაულებრივი ტემპით კაი ოლიმპიელივით იმ ოლიმპიადაზე გამახსენ და კიდე ამ მოჭიდაობის დამსახურების მითუსებაც უნდა ლებერალური პარტია იდეოლოგიურად გაძარცვა და ჩვენი სიტყვები გაიზეპირა, ასე იგი სასწრაფო ნიშნების დაცვის ჩათვლით, არა? ეხლა იქ ჩაუვარდა ოლიმპიელებს ათენში გეუბნება კაი მოჭიდავე მყავდეს თან სორშვილი მაშინ როცა ბავშვები ვერ გავიყვანეთ ჩვენ მთელი ზაფხული ქალაქიდან და აბერა ჟანგბადის უჟანგბადობის გამო ამოიხშვით რამის თბილისში და ისა, ხო? და ეხლა ჩავიდა ერთია, ნუ მეერეთხელ მითქოს, რომ კომუნისტებმა ხრუშოვით საგასპირო მდივნობიდან გაანთავისუფლეს იმის გამო, რომ ცოცხილი დაიარებოდა უცხოეთში ვიზიტების დროს და კუნძულ ბრიონზე პროსტიტოსთან მისი ვიზიტი უკვე აღმოჩნდა მოთმინების ფიალა, რომელმაც გადააოსო კომუნისტების საზოგადოებრივი ხანდების რეიტინგი, ხო? ცოცხილი წავიდა და ახლა საცხოვრებლად თუ იცით ექსკლუზივის უფლებით გეტყვით. აი ჰოლანდიურ მცურავს ასტუმროში გემზელოა სასტუმრო გაკეთებული, სადაც 20000 ევრო ღირს ღამის გათევა ერთ კაცს. ესეთერე. ხო, ის ფული მეცა ეცხოვრა ჩვეულებრივ სასტუმროში, მეცა ის ფული სპორტსმენებისათვის, სპორტის ფული, კულტურის ფული, შევარდნაძემ, ჟვალეამ, სააგაშვილმა შეჭამეს ამ წლების განმავლობაში გრანტები, ჩამოიტანეს მილიონობით გრანტი, რომელიც მოახმარეს საკუთარ ძმებს, ცოლშვილს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ეღოველებს, თავისუფლების ინსტიტუტს, ბოკარიებს, ხაინდრებს, რა ვიცი, ვიღას არ მოახმარეს და სპორტსმენები არ გახსენებიათ. როცა ბიჭებმა თავისი დივარჯიშეს, ნახევრად მშვიდობა და რაღაცას მიაღწიეს, ეხლა უკვე წირში ჩაუჯდნენ მათაც, ხო? იგივე აიღოთ ეს ომი, რომელიც გააჩაღეს ცხინვალში. თუ გვერდზე ეყანა თავის ოჯახს ეროვნული მთავრობის სახლის წინ, სადაც მათ იცავდა 50000 აჯანყებული მოქალაქე გულშემატკივრული, ხო? იცავდა ძალოვანი სტრუქტურები, იცავდა სამთავრობო დაცვა, იცავდა ბრონეჟილეტები, რომელიც მათ ეცვათ ბრონეჟილეტები, ხო? და ცოშული ციფეყენად. აი, მე ინტერესებს რატო არ ჩამოიყვანა ცხინვალში ის თავისი ორი ძმა სააგაშვილმა საბზურულად, რომელსაც მილიონები დაურიგა და უკვე გადონდრიოდა უსაქმურობისა და ამდენი დროების ჩამისგან. ფაქტობრივად იყვნენ საბზურულად, როცა სუვოროვს მიყავდა შვილები და ნათესავები, კუტუზოვს მიყავდა, ქართულ მეფეებს მიყავდა შვილები, რადგან კუტუზოვი და სუვოროვი ხო სტალინის პრეზიდენტი კიდე ეს არის საბარგო თემაა, ხო? სად იყვნენ ბურჯანაძის ბიჭები, რატო ჩამოვიდნენ ლითონის კოლეჯიდან, სადაც სწავლა 1000 ფუნტი სტერლინგი ღირს? რატო დაიჭერეს ხელში იარაღი? სად იყო ჟვანია ძმა, რომელიც ბაზრებს და ცემენტს ყურებს და რატო ნაკაწრი არავინ მიიღო მათემატიკისა და ახლობლებიდან? და საერთოდ თუ დაახსოვდებათ მათ ის დაღუპული ბიჭები და თუ გაახსენდებათ მათი ოჯახები, ახლა მე ჩამოვიარე პანაშვიდები და შემაძწუნა იმ სიღატაკე რაც იმ ბიჭების სახლში ნახე და სიღატაკე მეფობს იქ და ნერვიულობდნენ იმაზე, რომ ის შევნახავთ ამათ სულშიც. ამაზე საუბრობდნენ დაგზავნილ დროს მშობლები.
Ай, да, хо, а мы здесь говорим, что шули эти шели на ход, большой бидар чат квад. Это сады хает, виста. Вигай, уставшись, вигай, чади жваршить. Армия, как чему то, как органы ему охер, как мишно, хо. Да, сихла, картули хаки, сисхлит, оплит, шромит, пулис кетеба, тарандовы бис кетеба, миллионера гадакцева, бизнес хамши чардева, стратегии объекты из гагидва. То есть, да, я говорю, аэропорт из нас, гнозы гамаксен леба, а курдеба, рогу рагебе, на свал цес, че я бера шули его данышна, калагис мелад, ромесас, миллионера грантия, кшечмул, да, вады гулеба, ага гулеба, эрун, традиция, да, ангрес, то есть, гранти, миллион из гангар гулеба, шихо хазитка, цихешунга, иди, сал, аэропорт, куча шуэрна гамуду, да, сал, это, мега дашель, да, миссим ушеба, хо, кауто, да, аэропорт из гзас агиус. Тарис гзас, он это тут он дадис, тарис истом любит. Искера интересно, вази субашилам гумарова, чугуре чулавитарова, Тац мы газе, вакеши, данши, назела бывши, их джамфели, пенгуру могут охвост пех с этих зебе. Шо калач? Исто чалы да, из Жуани, эхла, ромши шок да, Италии, сам шоем лу, мапес, мога сэнэ бат, Италии, мапес, им зрита да, сам шоем лу, бизнес шарю, да кавэ буле, бохтина, гаригева, отх миллиардзе, ру автобани, гадет тест, цитэли хиридан, сарпам деда, потом дэхо. И потом, карги, с автобани, маграб, Чего вы рука шутит, Ахметас, Тиянец, Рачас, Лечхумс, Сагес, Суанец, Джавахец, Месхес, да пактурат, кто она дашли, угзел без гамма. Корнис, Чекус, это первый нишан, это гзелис арсенова, нормальный гзелис, хо. Джерис гзелис гагат, и мисту шамута, не спулида. Меречай суис, перед один из пиджаги, хла, шини, тили тукчам за гарган, зуфас там смели гацуя, а с аранума улюбисан, коррупцию, да нахрен нишане, хо. Да, если раз лично, что мы автобаны гадают, если дам друг сака, то за гуляны, бегу, смотри, что делали, да. И да, еще так не бацар, да, да, мы летали на презентару, это не мерзит, хлеба. А вот сосед не будет, а я так, да, когда я думаю, швейцарец банков. Что в пиде было, Михаил Сакашун, швейцарец банков, из Ангариши, без Гаснас. Да, нам вот сходи, вы сак, шик пули. Мы вам, нас мне да усвоим дебаты, без друг, шеки тхо. Ту и не было, мы бзанда, хо. И эти кацы мои сдавы сахелус. Винц армоочина, в Швейцарии, банки да, банки, чьи капитали. Вы все сюда сахали, всем туру, фитон, магатат, магат бизнесменепс, магатах рублепс, а бы ушли бы сапчу, дело надо, мы с вами вам, сацай его, 120 миллионов, казис, тарепши, абсолютно пули чонда. Сацай его, сахали, чем банки, что еще и там, шансы, хо? Мангли шуя, давай хауда, не хлеб, где пульс, не хаца, я думаю, что да, мы отхрыз, да, сазнус. Шега, я там Швейцарии, банки, что у нас задус, цалин, види, табу, да, нацисты без собаку, ангариши, без гидра, да, каусные, хо? Но кто не говорит, Саакашвили арсенов, Саакашвили конвенция, Ромбик Залитац, Чуэн Давидет, Вин Шечама, Чуэн Де, Чуэн Шуэн Левис Конеба. Шесть мундов, Запирева, Тундац. Арапели, практикулят, Куэганари, Дангровис Пирзе, Куэганари, Камуа, Чихши, там ситуация, Чуэн Дитханс, Вердау Лудебит, Вердау Лудебит, Имя Жоди Дагу Лигрёс, Ганатлеба Саакашвили, Роди Шогум Цилебс, Педагогебс, Арена, Дресс, Исе Шогум Цилебс, Сицуэн, Убраут, Мафла, Артистис, Ничего, Абсо, Хламас, Вердзавар, Тангрова. Рой Даджерес, Адамиас, Мартла, Укас, Харки, Мартла, Укас, педагоги, медсенеры, Мартла, Журнал, Смарт, Андрес, Канушу, Церия, Шалу, Тетрис, тут Тетрис, Шалзеро, педагоги, Раудену, Нахердева, Сколеби, Сидеба, Классеби, Эртиендева, программы, Сидеба, Ванчур, Зеро, Муни, программы, Озлатый процент, Чева, Хатру, Литературу, Хатру, Литературу, Холод, Амазы каноны дадебули, медсенеры бисы да ганатлебис каноны, таучгабния техла, როგორც ჩანსაგაც სოროსის гранტები და იქ წერია რომ 65 წლის შემდეგ მეცნიერს ეგრძალება მუშაობა და ეგრძალება აზროვნება. თქვენ გაგიგეთ კაცობრიობის ისტორიაში ასეთი რა? ყველაზე დიდი მეცნიერული აღმოჩენები კეთდება 65 წლის შემდეგ, როცა ადამიანის ფსიქიკა არის დაბზინებული, დავინებული, მას უკვე სხვა რაღაც რაღაცეებზე აღარ დაუბრუნებს გონება ეს თქვათ იქ კეიფი იქნება თუ ქალი იქნება თუ რა იქნება. ეხლა აკაკი შეიძლება მას 5 წელი იცხოვრა. Да коли за фундаментальную шрома генат медицинет ваше, шек ма самым да худцы не шамдет. Рау хлеба ты взялов, сага шуме медицинеру, разумлебас, адамлес, ромесат, сундару, катедразу, мушеос, лекция, цайгитхос, ахалгаздору, ахзадос, цивин, дацерос. Да расуна мива церу, те школа пери туаре, има сурум барис пинда пери, шек ма тамосули, мисим, фарву леби дан, мисим, мику на президент из позде, у картве лери, гада икцес, мати, там задебули продукции, гампи дуэлат, мухмаре блат, да, ар гауциос, мат, Интеллигенция, да, матмонова, таугерс, интеллектуальная конкуренция. Рисис мат зале не шинят.
ну дальше идет, картошка, это хлеб, само дом. Есть холопери, есть сахар, есть холопери, есть гамакутеры. Там сахар, сумел, эти саму шоу, они умели чекнуть, сахарчулма, Сайташоро Султурто Бепшихо, Сайтут, Моглет, Мабадет, Джаргон, Дагалича, Эдрул, Гадайки, Америка, Дагусети, Америка, Сайтака, Наутоп, Сайтен, Загаучера, Миссим, Шене, Блубага, Гадарулере, Наутоп, Сайтен, Зоми, Ерахшида, Ламисарис, Биртуло, Мидайц, Узами, Сайтен, и Сайтака, Тип, Зачолес, Америка, Зачолес, Тарус, Моглет, Куит, Пикропс, у Америка, Сгахтис, Зулерус. Я рагдаджали, да, их мороз циночит, абхазачи, да, русы там, да, их сбитули, ну, если все сулели. Если мы царь лайцов, то политикосма, туда само само политикосма, Америка, русы, чины, ты сапрагнете, да, Британия, ты, это на этом, пиртул, комплекте, а репризга, ну, а рассуда сарше. Рад сарун да ухватит. Там есть чидеба, политику, мол, парагода, консультации, да, чум, я, гия, тахмова, русы, ты, да, Америки, что, чум, если это рубит, да, убрунул, да, эти гасолы с горящей смохтой. Рогоцкий, Сакартвело, Гарков, Ставис, Адгинс, геополитику, Сипцечи, да, Рогоцкий, Гарков, Вайсло, Чуэн территория, Акчу, Деба, Арена, и сам Хотру Баземи, Ацру, Севис, Ацхуэбис, Чуэн, Чуэн, Деба, инвестиции, Америкуни, Русуни, Европуни, Чуэн, Чуэн, Деба, Мати, бизнесмены, Чуэн, Чуэн, Деба, экономики, Гада, Ярагеба, Чуэн, Чуэн, Деба, Махалидон, Ганатлеба, Махалидон, социальный удачу, Махалидон, Мецнереба, технологии, чем-то деба, сопрессмолвы, загадкина гурзинеба, чем-то деба, мартрас, харьеру, валюту, да, пасебис, дацева, олтюра, рельдимотхонолеби, саконельзе, а есть что деба, чем да, а ра, и сон, эх, лак, веца, да, Америка, да, Русия, да, джаху, да, тварь, да, мерилит, чем да, учет, могу буду, без мохтера, да, чем да, сухо, лезем, этих деба, а если к нему, это эпер, хода, эх, а сет, сагат, хабис, гатва, тоже узла, президент, да, арсин, мульчера, у меня, чуяни, ромелис, урчевс, да, я зрекс, мендинер, геополитику, ситуация, да, и мы смотрим с гагатов, что хакер давно посмотрел старый политический шедевр, антуит, шимшилит, элементарный датсо конде с адамианс, руардайзер, доскопен, намкцев, тарицкий, сам джир, газин, паспорт, реагирует. Сразу говорит, паспорт, руардайзер, доскопен, тарицкий, самаси процентит. Хочешь из него рагаться процессы, рагаться перос, рагаться позитивы, твешет хер, квартал шет хер, да, это, сарада. Мецехра, оппозиция, раткнули, да, сама Шевругевели, да, Шелебетко, за это верти оппозицию, за это левую сторону партии, огурь цадры и сехла, хо. Ну, да, Шелебетко, мы там рагаться, там их на улыбен, мы рейси, рагаться, мьядза хебер, вайшен, бизнеси, как я сказал, да, гачу, мы вели, там там рубули, он рагаться, шекния, специальный утром, а рубут, шевернадзе, шекния, там издрозе, сагашули, оппозиция, то, чем ты сайт, ахнебида, ми шулебил, с политикой шулебил, сайт, он телес, электорат из Хададжера, да, я сказал, что мы знаем, сам сицру, дам зубы, телевизии, гамоконебит, а секми, сагашули, сам тар оппозиция, что си нам дозро, винитсова, рагаться, что это, что нам будет, хели суплебаши, мы что хели суплебаши, мы сумели сгарешить, мы хели дымисал, сам джераши, мы сейчас парламенте, вакатерт, хахи сакнес, эрум сакнес, кавакатерт, что хвала на зарашу, зарга убутуват, Тарга и Бутовит, и Мизгамору, Аргафтит, министры, президенты, депутаты, Гансхойбит, Сагашуми, Миси Гунди Саган, Ромелиц, Самшоблю, Сигалус, Гансазовас, Имис Михабит, Рага Укета, Мас Самшоблю. Посудили Дауцлебат, Гансхойбит, президент Кеннеди Ситва, Ромелиц Апорус Мергарейсеро, Арасуда Сарегитхо, Рага Укета, Шен Самшоблю. Отвисик Итхе, Рага Укета, Шен Самшоблю. А что раз это укетев, что он сам шел, сам с хархи хедаус. Раз это сага шел укетев, что он сам шел, сам с хархи хедаус. А я не тема за, ты его мазу, ваш кацова, аргаму и чина. Лаш руба, мем задуар, не бисмир, это лиахсен, не бисмир, адгилес, и да, пир дебатевши, цалин, деликатурат, колепери аухсла, гану мато, да, чем другое, пасхуй мотхо, тим тору, че нагара гок суплева, тауло тут, киде, вати, торме, цели, грас, орва да зеле парак, да, джер, эрцел, эрга, сулевас президент, я, уба орва да зеле парак, да, да, че, не гауло да бит, вец сети вади, саму цу урвас, да мит, умет, орва да, ту асе гаак зеле, да, асе ру гаак зеле, бе, нам из нишне бе, ашкарат гаму готуле. Пало шала, модит, реклама за отмо да ори отмути, да, зарек тхот, шекит, хоч, да, гисвам, да, еге, баку, пасхуй. А
აი ბადოშა ბალდა დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალება რომ შეკითხვები დაგისვა ყოველ შემთხვევაში აი გუშინ ძალიან საინტერესო იყო მე ფიქრობ სასარგებლო იყო ქართველობისათვის გუშინ რაც მოხდა იმ პარლამენტში ბევრი და ბევრი საკითხი დაისვა ისეთი რაზეც პასუხი საჭირო იყო რომ მოსმენილი იყო საუბედუროდ არ იქნა მოსმენილი რამე დოდა მეკითხა თქვენთვის აი წინა თეორიულადაც რომ ვიმჟელოთ Гушинац откидет сам пермамитра, рато ухару, если ты пессимистирую, рато шеадарио, тани саме посал, жекспирит снобили гамнат к вам, я отсюда отмеди, сак меби, каргал руар меди, сука, хвайдам к тебе, мам бау смаграм. Элитки, я мисто. Эх, тани саме повыку трагучи, да потом дать. Рави, сай, баду шал, мы мать отмеда прагматы. Вот сейчас иду лево, сашуэлу хелпаси дальнейши твес. Ой, танха. А рад только китхеби, там и матам интересов, титан анатомия, пирада, тканида, сага, швили суртертови, салва, тродисме, а ткань, да, цвет, мемуары, пши, да, исис, да, серс. А вот это мемуары, потом, да, садиру, алис, Михаил Сагашвили, че вы были, гадам, где вы? Румельтан, Шедаревитец, Остап Бендери, Дахлов, Сабашу, Балисмус. А из этого цели Сагашвили, философия, да, формула, да. Вы из Гэнда, вы дарцы на дамаш. Сам ты ходишь, мама вообще дарцы на дамаш. Арис, это кейс, я из Глеба Даушват, ткену, ориек, палах, заехавит, это миндор, заехавит, да, касса, как я из Даушват. Чем миндор, зачем мы учили, если пусто? Ну, ткен, тават, занят, рожа, она... Маджува, сорос, из пулевиц. Я из Глеба, маграм, арис, это, ну, в принципе, я этим хрет, ткен, матлас, запатрис, надо и бзвит, тавидан, вер, да, кембридан, творов, себе, сулам, адамиан, и саксели, сес, это, как, гаши, фразы, хада, залин. Первое, митингебе, чуем, и добро гамоиди да усунет. Хаосу, сакме конда, чуем лебри, шоу да здесь гамоиди лаперистан. Это за трагикуля, дам тарда буда, им да дать хоти левис. Мир лебе, рац хархиз монази левит гаапормес. Ну, айт кэн, принцип ше, айм телет, айм телет. Амз гамо гада уданет, рад кэн да, цалян бэври, талахис роле, лаанзгва, гинеба. Мадам, верц хас веру антумуне, бисе муа безра, ам шоу да дзен, тави, мосах лоба, суэх лебе, ла антумуне, гинкац, их принц идга да, хапонтук ранализ, вер мост ходи, мадам. Майн чуна да эджера, вина мосах лоба. Айм бару жала, айт, цалян бэври, эло деба, ама даменис, дичше стоме псром, ас откватор, билатор, откватор, кисериц, айте хост. Мы первый год видан, амхел да, амхел. А это перспектива моя интересует. Сейчас я хочу, а мы там где-то хотя и сакашвили, то есть кое-ну про, если это вас сасия мону дальше продали он дает. Вот мысли сейчас там мы бы сами тревин, мы спадать залем берисва, винс, если это вас тавис гарем от свашит, тавис ахном опве видана, канас элоде баром, ам сейчас там мы бзе, та ушат шем комши и сава, если это вас пьеди сталзе, с латинур ситуатор разделились, к вами да, если это Кем конда творов себе мы орсати, а не то сам сати, а не саубари. Ноември созда ходши, то созда екши, то созда отши. И тут кем там овида бизамистан. Декември сболос. А, тек, ма пате, то бадеш твое. Декември сболорит твое би, окей. А и егеба, од што тоа ши уке мохтари пакти кода. Егеба машин гетса да тром, а и цеси да регит, албат из шемок тавазев да танам шо вас. Если даже говорит, кто он даже говорит, хат раз апирет, и как аматет, и как не будет сашвали балбатром, ганге сазгад, раунда мас, а рай не будет сазгад, лоб не будет сазгад, да, а раз учебит, как он даже говорит, саубари. Если вы хотите саубри с телевизии, то гамучо не бы сага шули с хелеба от зирифалат, когда мы зирифалат гетвит, постулатепс. Политикури саубар. Ман, шемом таваза, мартвады оппозиции с роли. Амисатус Шемпидару, Даминишнау, Дахалкс, Тауробаши, Гангеблебат, Губернаторебат, Министребат, Министры Смоотгилебат, да Гамакетебебат, Бизнесац. И кое-как Саубар. И, я хочу, что Армуид Гинетру, Шалва, Натила Шуле, Ниди Сангор, Бинзур Даригебазе, Небисмер Хелисуплебастан, да Мир Гамудис, Телемагуребастан, Туалек Шукурес, Телемагуребастан, да Эбзус Коррупциас, Эбзус Уканану Бизнес. Я вижу, что канал Альянса, да, как сказать, он такой шепкун лево. Мотивация, да, да. Мотивация, и у Исрома, мас чирдебу, да, мартва, да, оппозиция, Европы, да, Америки, да, санахават, да, асети, мартва, да, оппозиции, с Рольшин, я говорю, что у партии, хвала за дама джеребла, чандам, соплюс, тусес, да, корнис, тусес, Радиан, что у него статус, его купил, а ты целый, да, арчо привет, арчо обнадзис, арчо агашвиз, арчо амиас, аравиз, да, а мы там дама джеребли, о, хакистус, о, я говорю, что у партии, хедо парламент чешевида,
Рахам парламент чешевида, если я дал каркас, мы же были хмеби, хо, магра им парламент чешу, левурустули партии, амгари где-то, сапуджозе, их не было, уга, камучерили, рогуца из анкесрумова, тес, а им таундо виспиреви, то есть мы давали шнирди, сакашу, старубаши, мы им таундо виспиреви, да, изгрыда шантаж, уа, еще не хлака, это вам данс хадебас, манхили, откуда тая, мы данс ходуебши, мы еще намаз могли их снять. Министр из портфеля, еще мог тавазес, левурусте. Саубари, го, министра взяла, муадгили взяла, кондугом гол взяла, кола взяла. Первый день еще было, и все равно арт сикре было. Дальше пруме, сикре, левую сторону партии. Мола ходу вирать, чем знаете, сэр, захлоб, курсы, лепс, национал, лепс, партии, да, профессиональный халк, залем вирать, чем знаете, вода. А из аморализма, ну, чем один, эрисин, а что-то. Чем это лечу, я хламас. А раз это царь габитовс, а рано эри хирубни без гамо, мама чем не рейхус, президент, и машина он того зосес. И его пасхус смигрс, рапасхус смигрс, а Рабизнесу не дали готовить, но мы сагашу канерда, и мы сад сюда гаму учили, да, мэрия ткуало, на телешу, мамдарин, контрабандули сигареты, гаму это раз, это гидзе, пехло, мэрогур, магритик. Да, рами тогда, мэки тхэм. Ром царь ткуал, мэк тон, чем тавта хвару кинем буду мать. Да, гасаке бе, зале саинтересуа, эсло, эсро, гави гида, рам, мэ, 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 да мать гунчия, хоть это все два патио. А когда забичевис да выплам, не у них сало было, коррупция. Маграм, ту мать я рарис, да, а ну десме, я вас уцкаю не би, а нар мухта, мать мать лоби скажи, да, мучили барга муцхата. О, мы рейтсле мога пиарир, а хахис тери, агер сахли ашена, агер из агаца мой пара, если не копен, а да менепс, тавиант мухребат, да, да, я чую, коля мати мочи, да, он дает, ведь смотри, нахуй. Я чем-то смогу были, чем-то сколько картули. А здесь там обратно сказали, мы через политику мочи нам. Залез заинтересован, потому что Рами туда мегит хай, мастан саун турадган, а если та доне заиго саубарек, а вот сюда талбат тавис хедвас, чему гипали депутат, та и политику мочи. Мы сюда до, если буру аренери хеду аргачна, кто не смотрел базе. А рата, а конституция сулебе, бебе, хом гаке, та да конда там азе саубарек. А если конституция саубарек, а вот пилот зиритадат. Ара, ара, арко филамази саубари, я хвала сети фундаменталу саубари. Сага шули сиуристова, за мецеда гасхор були азрисуар, ми сиуристова гаргат гамучна, род сабзанде буде урдули комитети, стаждумари парламентчи, роды сац Холландии данда, Германии данда, гармуцер или кануны бит гагета, миллионы бит, гранты бит шему итала, ес кануны бит на рогуски гауда, реализация ши, да акция, кухана да, да Англия да, ра реформа, да ич, вам кануны бит, има дризе, кваквазе, агадарча, а андена дехла мака, сети кануны да уцеле, да юристи ацари, классикуры гагевит, вага замтару гуляк, Киевич университет, Сайташорису Самартинис, Пагулдедида, Сайташорису Самартали. Если это третий даргия, Самартинис, зависит от юристов, от Саватов, от Саватов. Это был Сильва, Юрду, Арконис, Дантару, Мазамерку, Одес, Каргат, Каронепши, Ихошроми, Смугаре, Сигнобари, Церали, Самтухород, Сизети, Актори, Схорубо, Уазда, и все дарги, что Сигни Суиза, Церис, Туис, Надуля, Даметахович, Дарцалия, мы тут это зазывали, Вести, Заматим, Каронес, да постулятся, а мы там Рацмис, Туис, Прагматура, Дамцучия, Мисаха, Вида, Сайнтересо, а им Дакирову, эксперты, Вис, Мешовит, им Туча, Ахоцилев, Сайм, он на парламенте, Сулони, Хелисацевит, Дан, Муна политикури залебис думили спонзе. А то шало моли смахло вас да утмо детери. Диах етер шихат, гисмет. Гисмет етер шихат. Диах. Диах. Вопрос за мной, кем там на кого ты сидит кто? Гамон Джо. Дрэс, вопрос за мной, кем там на кого ты сидит кто? Гамон Джо. Дрэс, вопрос за мной, кем там на кого ты сидит кто? Гамон Джо. Да.
Дедемало. Чалтолотру мегуберма, чем зуркотисат, чиахсена президентс из Цодвани, рад смуцгус мас, агнишнули каронебис армиге башида. Самогиру дроцах чиде водамас, парламент из датхонис уплеба, губернатору из дагангеблеб из данишнис прерогатива, орцу чим мегубина из каронеби парламент. Самазия саубарива, эскасиде, эсгунди мокмедев, сагутари, пиреду, эджахурда, кланоби интересегда гаомдина. Рачехеба, данатлиби, саминистроши, трес мисмир, ганхорцелебил, демагогес, а сицруи земли, ура. Кац я пирес, педагоги без гафрас. Чего не метал за галовочен, педагоги, гасот, самозда, отхмозда, чудно, трамец лепши, хо? Эспасияни, ганатлеба, гадают, они тупасузи, амазда, дакчуда, рандери митинги, рандери сасанатуло, вицарди, там сколы, да, масса углуб, жуане, сагашу, не сгана, шевернази, да, шевернази, арактивов, все, сору, дама, гравили, дарча, хо? Треса, сигиви, гегма, чадагуми, гац, машина, уцелет, тавидан. Педагоги, массу бриет, гаушевин, чаутарина, тестили, бадастили вас. Эткулат, куна, раздели, хат, сапчо, стензе, титку, сагашу, ларкопиле, конкашу, избили, паразитологии, институте, так сидан, чаупин, да, Сейчас ахали арсеба, арагаца, уцелели до умного. Сам ты услышал, что арзли бы, арагаца, сам ты умный арагаца, лево, эфте ты сауку ты сюда, магай до нелком, сопли еще, хоть раз от мерцы, сколько мы с тобой завартим. А мы то он дома уйдем, ахли бы, арагаца, соросы, леби, кмары, леби, куча же улиц, мы дали сами бы обид суден, истории зеглеб сада кучерс, а если мы дома уйдем, арагаца мухта с хва системе, пши, игиви мухта, игиви мухта, да, а мы с гадам. Из клуба бишекна, ак джонди обагатурия да, манат сарнична, из клуба бишекна, из худа упа, ну сексолога загарали, саубари, кик, интернет заявит, хай, сильный, хо? Католика бисе, инициатива. Мато католика бисе, инициатива, гарри, из Америка ше, из клуба бишекна, из эги, Ромио, Мосаулиан, студенты, институте, интерес та клуба бисе захиян да, ра интерес ицак, шли чай цереба, ан вигаца цаакезе, взагац интерес зе. Тарач гупе бе, тучит, гомосексуалисты бис, лесбиянке бис, хетеросексуалы бис, Ай, у нас нервовен, да, само за туалеты, сати, карту и ениз, да, литературу, сам цвет, да, озда тормет саадзе. Озда тормет саадзе, да, и в себе, с монацемеби, а им сексуология клубеби, да, рагаца сисулелеби. Ту сачеруа, надам ениз, биологию ли, органу ли, сауле, да, сау цилеби, ли, а сам уз биологии, а мы сам, то есть, мегу брево, туар мисла улет, сколаши биологии, ам тавро без хэмзуали сугу ли, да, саакашуиц, и гарару чуне брали. Арис биологии, сахам зуганело, чем дроса, зиса улыбуда, биологии, сахам зуганело, рацихо, сачиро, таначин, рац арихо, сачиро, да, адамеши, генетикура, да, инструктура, да, чады были, все, говорю, схове лепши, хо? Амазе, гакотили из Дашива, штата из Дашива, да, литература из Шенцирива, да, история из Самогдива, да, агиографии, национальные из Гакова, ну это дальше, раунды, все рисины, все рисины. А сагабе, может, мапа, где я? Где я? Алло, гамат жубат. Гамат жубат. Если ты партнер шалдат, то голос из Далия сюда клапара. Там Далия кетил гандко миливар, то есть миливар. Мало. Там, сара сады саргопулар, сага шули смит, им же маграм хайки. Ми вида, да, али гамбе дуби, трасат из клапара, то есть элеги дитсу, там митингетре. Дея. Твой номер сам саху сагмушал, калбата на то саху. Ара, зога да дрэгит хэмэ, тэта на риш хэсэ бэби. Мадлот, калбатура, мадлот, могэсэнэ бат, эсари саагашулис политикури стратегия, ром сахэмцифу аппаратэм тлиэна чиэвсос тависи пирады эрдгули халхит. Сори, ты не знаешь, что мы урегулировали с президентом, да тебе не самедаться.
და ახალი მოსამართლე არა არა ნუ შეურნაძე გარუისავლეს ამათ პიადი რეჟიმის ჩამოყალიბება ფაქტია მაგრამ ის უფრო ფრთხილად აკეთებდა იმიტომ რომ ასაკი როგორ ჩანს გამოცდილებას და აი ამ ინტუიციას აუმჯობესებს მაგრამ იგი და აკეთა ბატეშვილს რომ ბატეშვილს ვერ მოასწრო არა რა ბატეშვილს ვერ მოასწრო შეურნაძე ხალხის უღალა მოიშორა თავი არა იქ რამდენიმე ფიგურა მოიშორა ჟიული შარტავა ის ქუთაისის პირველი მდივანი რო იყო მახარაძის რაიონის პირველი მდივანი არა არა ვერ ისკნა დამახასიათებელი როგორ არის დემოკრატიული საზოგადოება ნიშნავს იმას რომ თავდაპირველად პირები მოდიან არჩევით დემოკრატიული არჩევნებით ან მოდიან ატესტაციით კონკურსით პროფესიონალიზმით პირადი გამოცდილებით არა იმით რომ სააკაშვილის ერთჩვენებს დღეს მოუნდა 20000 პოლიციელის დათხოვნა იმის გამო რომ ბავშვობაში პოლიცია ეჯავებოდა თუ რაღაცა დაუშავა ამ პოლიციამ და ეს შეერაღებული ხალხი რომლებაც იციან არაკარტო იარაღის ხმარება არამედ ამოსავლურ ორთაბრძოლები გაყარა მშიერი ქუჩაში იმისაც რომ ყაჩახთა რიგებს შემოტოს პროფესიონალი კრიმინალები ხო აი ჩვენ რა როგეთ ხა ამზაფხულს პიარ კომპანია და ბრიფინგები არ ჩავეტარებინა ოფისში თქვენ გასულ ტელეპოლიცია იქ მოვიდა ხო ეს ხა ფიქრობდა დღეს უმუშევარი მე შეშინდა სააკაშვილი დაგვიწვია შორიდან ლანძღვა დაუსრულებლად რომ აი ზოგიერთი პარტიის ოფისში რომ პოლიცია იყრება მაგრამ ვეღარ გაბედა დათხოვნა და გადაანაწილა სხვა ადგილებზე ამ ხალხს ახლა გამოცდილება მაინც აქვს ინკვარენო არ იცი ჯერ ოქმი შედგენა უნდა წლები გავიდეს რომ ეს ისწავლო და არ ჩაწერო რომ არ ქონდა რემენი გაკეთებული და რომ ჩაწერო რა ქონდა კამარი უსაფრთხოების შეკრული ხო გამოსულები უნდა მას რო უნდა ხო ყველა პროფესია ყველა სპეციალობა ზაღლის ექიმი იქნება თუ სპინოს ექიმი იქნება თუ მეცნიერი იქნება მოიწოს გამოცდილებას და ასეთი რევოლუციური ძრები და ასე მოსახლეობის გაღვეთ სამსახურებიდან მიიღებს ის პირდაპირ უთხო სოციალურ რევოლუციას რა განსხვავდება მისი დამხობით და თუ ძალიან უნდა რომ მაინც და მაინც ახლა იმ დღეს არასოდეს გამიგეს ყვარყვარეს კაბა უმზადდება მეთქი მე კაბაკი არ მქონდა მხედველობაში ყვარყვარეს კაბა ასოცირებულია გაქცევა თავდაპირის პირთან ხო მე გამოვიდა ერთი მისი დავალების მისი მინისტრის საზოგადო რიტუალებს რო გავს რო შეხედავ და დაიწყო ლანძღვა დედაკაცები და ახლა მისი პასუხი არ გამიცა და ერესკის კაბა გაიცა ხო აღარ გასულს მოდით ახლა აი რომ მზადდება ერთი წუთი მზადდება ამისი წასვლა მზადდება თუ ასე გააგრძელა და თუნდაც ის რომ ევროპის სასამართლომ რეგისტრაციაში გაატარა და წარმოებაში მიიღო სარჩელი სადაც სააკაშვილის არალეგიტიმურობაზე საუბარი და პარლამენტის არალეგიტიმურობაზე ნიშნავს იმას რომ მისი პოზიციები ძალიან შერხეულია და თუ ასე გააგრძელა პატარა შეხანავება უნდა შეგინდ მაგათით გავატონო ზანა დიდი ბატონო მოდესით გისმენთ გამარჯობათ მოგესალმებით გამარჯობათ ბატონო შალვა გამარჯობათ ბატონო დავით ბატონო დავით ბატონო დავით დემალვა გავაგონო მაგათი დრო გაგზავნეს და ბანაშავას მეცი ამასთან დაკავშირებით რომ ქართული ხალხი ჩვენ ყოველთვის გვაძლევდა ხმას მაგრამ ამ ხმას ეს ქორები და ყავები სააკაშვილები და ჟვანები ინაწილებდნენ და აღალბებდნენ ქართული ხალხი არაფერ შუაში არ არის იმასთან რომ ჩვენ თქვა რაღაცა ვითომ ხმები დაგვაკლდა და განახმა არ მოგცა ხალხმა გავიყავდეს ქართული ხალხსაც და ჩვენც ასე რომ ერთდოთ ქეშვათ ჩვენ ვართ ქართული ხალხის ნაწილი და ნამდვილად დამერწმუნდეთ ჩემო მეგობრებო დებოც მეგო დედებო მამებო დებებო და პაპებო რომ არასოდეს ჩვენ იმის მიხედვით არ განსაზღვრავთ ჩვენი ბრძოლის ამპლიტუდას რა მოგცა ქართულმა ხალხმა და რა თანდოები ვიგავია არასოდეს გასაგებია ჩვენ ვართ რიგითი ქართველები თქვენაირი თქვენ ასს გამოუხატავთ სანამ გვისმენ საზოგადოება არა შევა ძალიან მაინც და ვიზვით იმისათვის რომ თქვენ ცხოვრება იყოს უკეთესო ბალე შევა უკაცრავად რა დაგას რაღაცა სულ არ მინდა რომ დაუშვა დაგაპირისპიროთ ეს აი აფსაზესთან უკაცრავად აი მე მართა იცით რატომ ვაცაი ყოველთვის არა მე რაღაცა გვარი არ გამისახელებია ძალიან ესეც ყათ არა აი მაგ ადამიანმა თქვენზე თქვა რომ პირველმა ამისა ხმაო მას ესენგესაო მე მაინტერესებდა ჯერ მართა პირველმა მიეცით თუ არა ხმა და აი ესენგე სამი ძე იყო გუშინ ნუ გუშინ დაასრულა და მე საჩვენ შემეშალა გუშინა ბოდიც გიხდით ამაზე პუტინსა და სააკაშვილს შორის ასოციანი შეხვედრა იყო მე უბრალოდ არასწორად მომიტანეს ბავშვებმა ინფორმაცია სამ საათიანი შეხვედრა ქონია
ამიერკავკასიის საიდანა ჩემ პრეზიდენტებთან პოტენციალურ ბარი და აი რა მინდა და მეკითხა თქვენი აზრი აი მართლა ნუ ეს გასაღების ძება პუტინთან და SNG-ში და რაღაცა ითქვა ეს სკალბატონის სწორი არის და აი ამ სამითთან დაკავშირებით რა აზრი ძანდებით SNG-ში შესვლაზე პირველმა მიეცი თუ არა ხმა და მესამე შეკითხვა მინდოდა კიდევ თქვენს იურისტებს ძანდებით და საინტერესო იდეა ქონდა აჯერ კიდევ თითქმის 10 თვეა უნივერსიტეტის პროფესორი ასავანელი მისი იდეაა რომ მაქსიმალურად უნდა გადავიტანოთ გაეროში ესე იგი ფრონტი რომ უპირობოდ შესრულდეს უბრალოდ ესეთი პირობაა გაეროს ერთ-ერთი დებულება რომ უპირობოდ დაბრუნებულ ტოლულებისა აი რა გახდა ეს 12 წელიწადი რომ ამას ვერ მივახცია და თქვენ როგორ ფიქრობთ აი თქვენი პრეზიდენტი იყო ფილიკავეთ აი გაეროში გადაიტანეთ ბრძოლას თუ იმ სამეძე იქ რაღაც ყაზახეთში რო იყო რა შეიძლება SNG-ში შესვლას და აი ამ ყურისმოთრეულ რაღაცა ბრალდებებს ეს სერიოზული პასუხის გაცემას არ იმსახურებს ნამდვილად მე მივეცი ხმა არ ამატო SNG-ში შესვლას არამედ BISEC-ში შესვლას მე მივეცი ხმა ევროსაბჭოში შესვლას მე მივეცი ხმა გაეროში შესვლას მე მივეცი ხმა ყველა იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს შესვლას საიდანაც საქართველოს შეიძლება რაღაცა ნაკუთვი მიიღოს SNG არის ისეთივე გაერთიანება როგორც BISEC და როგორც ევროსაბჭო არაფერი მეტი არა და პირიქით SNG არის საშუალება რომ პრეზიდენტები თუ ისე არ ელაპარაკებიან ერთმანეთს და მოგესალმებით პუტინი ტელეფონზეც არ იღებდა ახლა სააკაშვილისგან შეხვდნენ და რაღაც საკითხები მაინც მოგონონ წელიწადში რამდენჯერმე დანარჩენი ეს არის მკვდრაჩობილი ორგანიზაცია რომელიც არაფერს არ წყვეტს არანაირ რუსულ პოლიტიკას არ ამკვიდრებს აგე პოლიტიკა დასავლურია ჩვენი მოგხსენება და აქ ამერიკელი ინსტრუქტორები და სამხედრო ინსტრუქტორები არაფერს ხელს არ აღარ მოვიდეთ ესე იგი და რამე არაფერი პრობლემა არა არაფერი პრობლემა პრეზიდენტია სააკაშვილი თუ არ უნდა ესეგეში ყოფნა ვინაშვილს მოაწეროს ხელი 24 თვით ადრე უნდა ეს გააკეთო წესზე უნდა აღშნებო და იწყება გამოსვლის პროცედურა უპრობლემოდ და ახლა ესეგეში შესვლის ინიციატორი მოგხსენებად გახდათ ედვარდ შევარდნაძე ჟვალია იყო თავგადაკლული მომხრე ამის და მისი ჯგუფია ეს ახლა გვარიან ეს ვინ არის ბარამიძეები და ნუ წაღარ მე გვარები ჩამოთვალო ნუ მე ვიყავი ერთ-ერთი მომხარის დამჭერი და მას არ ვნანობ იმ სიტუაციაში როდესაც ჩვენ დავდარდეთ მაშინ აფხაზეთი როდესაც უკვე საქართველოს შუაზე გაყოფის გეგმა იყო იქ ბატენის ტანკები იდგა თუ სამხედრო ტექნიკა იდგა როდესაც იყო გეგმა რომ აჭარაში მოცილებოდა საქართველოს საზღვარი გაკეთებულიყო როკის გურებთან დამდგარიყო საბაჟო დასავლეთში ყოფილიყო ერთი ხელისუფლება აღმოსავლეთში მეორე ხელისუფლება ეს ყველაფერი განსაზღვრა გაწერილიყო ჯავახეთში აფეთქება გაკეთებულიყო ერთადერთი გამოსავალი რჩებოდა ის რომ SNG-ში გაწევრიანებულიყო და ამ დაგემშვიდობინა რუსი ცოტახნით მაინც ან სამუდამოდ დაგემშვიდობინა და პრინციპში დამშვიდა სიტუაცია და არ გაგრძელებულა შემდგომში ტერიტორიების რღვევა აი ეს მოქცევა ამ SNG-მ და ახლა სიცხვილია ისეთი ხალხისგან ასეთი პრეტენზიების მოსმენა, ვინც კანონიერი ქვეყნის პირველი პრეზიდენტი ჩამოიტყუა სამეგრელოს წყებში და სასიკვდილოდ მიატოვა რა. მათთან უნდა მუშაობდეს პროკურატურა და მათთან უნდა საზოგადოება მუშაობდეს და ასეთ ხალხს სუფრაზეც არ უნდა ეპატიჟებოდნენ ნიარმიდი ესე გვარ დავასო. და აი მაინც მაინტერესებს აი ამ ტოლულებზე თქვენი მოდელი და თქვენი სქემა. არა ეს გაერო მოგხსენება მე არ ერთხელ მithkავს არის მიცვალებულზე მისატანი გვირგვინი ეს ორგანიზაცია გადაიცა რაღაცა უსაქმურების კორუმპირებულების ყმედების და ლაილაისტების საგრებულოთ არაფერს ეს ორგანიზაცია აღარ წყვეტავს განსაკუთრებით მას შემდეგ რაც შეერთებულმა შტატებმა უშრობის საბჭოს სანქციის გარეშე დაიწყეს სამხედრო ოპერაცია და შტურმი ერახში პრაქტიკულად ეს იყო უზარმაზარი კრიზისი გაეროსი და ამ კრიზიდან გამოსვლა შეიძლება იმ შემთხვევაში თუ მოხდება უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრების განახლება და ამ შემოდგენლობაში შევლენ დიდი გავლენის მქონე ისეთი ქვეყნები როგორიც არის გერმანია როგორიც გახლავთ ინდონეზია ეს არის 300 მილიონიანი ისლამური ქვეყანა როგორიც არის ინდოეთი როგორიც გახლავთ ბრაზილია და იაპონია თუ შიშროების საბჭოს რაოდენობა არ გაიზარდა და ის დარჩა მარტო რუსეთის, ამერიკის, ბრიტანეთის, საფრანგეთის და ჩინეთის ანაბარა, მაშინ ეს ორგანიზაცია იქნება ცალკეხა რა მოკლედ და ცალკეხა. როდესაც მოხდება რეფორმა ამ ორგანიზაციის და თუ იქ შეიქმნა როგორც წესდებით არის გათვალისწინებული გაეროს შერეგებული ძალები, ეს წესდებაში უდოდეთ მაგათ. მაგრამ ყველარი მოხდა არ უშო ეს შეზრდა. და გაეროს შერეგებულმა ძალებმა დაიწყეს უკვე იძულებით მშვიდობის დამყარება. აი ეს გათვალისწინებულია წესდებით ეს მექანიზმიც ხო? აფხაზეთი შეიძლება იყოს ერთ-ერთი სერიოზული პრეტენდენტი, რო აი ეს ნორმა მასზე გავრცელდეს, მაგრამ დღესდღეობით ამაზე ფიქრი განეკუთვნება თეორიებისა და მეცნიერული ჰიპოთეზების სფეროს ხოლმე და მხოლოდ, თუმცა აი ამ სამეცნიერო დისკუსიებში განხილვა დღეს, მაგრამ პრაქტიკულ დიპლომატიურ საქმიანობაში ეს არის ყოველთვის მავნე კონცეფცია. სანანია
მოგდავთ მოდეთერი. კი ბატონო. დიახ, ეთერში ხართ. დიახ. გამარჯობა, დერეშალა. გამარჯობა. ატომკარი გამარჯობა. მოგესალმებით, გამარჯობა. დიახ, დიახ, დიახ. ერთი კითხვით უნდა მიმართო ბატონშალა. კი ბატონო. აი, მიმდინარეობს საქართველოს ცნობები საქართველოში მე წარმოშობით კოტორის ხეობიდან ვარ. დიახ. ბატონიო შალეს შეხედულება მინდოდა იმასთან დაკავშირებით. ოფიციალური მიგიდო თავის ადგილზეა. ხოლმე მეტყოდით რატომ შეგეძლო ამან თუ გაიგოთ ამ სიტუაციას? ეხლა კოდორის თემა დღეს თვითონი ქართველისათვის ძალიან სათუთი რამაა, იმიტომ რომ აფხაზეთში დაბრუნების ერთ-ერთი დიდი, როგორც ალექსანდრე შუქურა, ისეთი შუქურა ეს კოდორი ჩვენთვის. ამიტომ მე არ მინდა ეხლა ხში და დაპირისპირებაში ჩავერიო, შეიძლება კუციანს ბევრი დადებითი აქვს, ბევრი უარყოფითი აქვს, მაგრამ ყველა ქართველმა უნდა ეცადოთ, რომ ეს ხეობა იყოს დაცული, ეს ხეობა იყოს ყურადღებით გარემოცული, ეს ხეობა იყოს სააკაშვილი იქ ჰოლანდიურ სასტუმროში დასვენებას ჩამზადებულიყო კოდორში და მოფერებოდა ხალხს. იქ არიან მართლა ჯიშიანი ქართველები, რომლებიც იცავენ აი ამ კუთხეს ყოველგვარი კომუნიკაციების და კავშირების გარეშე. ამიტომ მე ვიმაჩნია, რომ იქ საკადრო ცვლილებების გატარებას ჯობია იმ ხალხს მოეფეროთ, ვინც იქ არის და ის ხალხი დავამაგროთ იქ, რომ შემდგომ ეს დიდი საქართველო სწორედ იქიდან აღვადგინოთ. თორემ შესაძლებელია, მართლა პრეტენზიები არის ადგილობრივ ხელმძღვანელების მიმართ, ეხლა უნაკლო არავინ არ არის მოგახსენება და არც ის გუბერნატორი ალბათ არ იქნება, მაგრამ ფიქრობ ეხლა ამის დრო არის. ერთ შეკითხვა მაქვს ბატონო შალვა, როგორც იურისტთან, აი ნუ პრინციპში მე არ ვიცი ცით რა მანქანები და როგორ, მე მართლა თქვენ მინდა კითხოთ, თქვენ მაშინ პარლამენტში იყავით, აი ერთოში რომ მეგვირას მაშინ პირობა დაგვიდეს, რომ ფედერალური მოწყობა უნდა იყოს საქართველოში? აგვინ ამას არ ითხოვდა ბატონო და ითხოვა, რომ ფედერალური იქნებოდით, უნიტარული თუ შერეული, ისე ჩვენებრალია, არ ამკითხე მოამბეო, მითხებს და მერდეს თუ როგორ არის თქვენ. აქ დაждებოდნენ ეს თეორიკოსები, ზოგიერთ ფიზიკოსი, იურისტები თუ ქიმიკოსი და ბიოლოგი იურისტები, იცხებდა გამოცხული ექსპერტების დამუშავებას, რომ აი საქართველოს ისტორიული და კუთხეების ქვეყანა და ჩვენ ყველაზე მეტად გვაწყობს ეს კუთხური სისტემით აგებული ასიმეტრიული და სიმეტრიული ფედერაცია. ამ დროს არც იციან რა არის ასიმეტრია, რა არის სიმეტრია. რატო გეკითხებით? იცით ბატონო შალვა, უკაცრავად ეს ექსპერტები მოპატიეთ ამათი ნაბჟუტურებიდან აკეთებდნენ დასკვნებს, მერე და ერთი რომ გავარდა ქსიოთ და ეს გადაედო ევროკავშირის, ევროსაბჭოს, რუსეთის საერთაშორისო ემაზე, რომ ჩვენ ფედერალური უყოფილება ძალიან ფედერალური სახელმწიფოს მართვა ძალიან ლიურია. გერმანია სპეციალურად შეიქმნა ფედერალურ საწესებზე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რომ არ გაძლიერებული იყო. ეს ამიტომ გააკეთეს. არა, რატო გეკითხებით? იცით მაგალითად, მაპატიეთ, იგივე პუტინმა ახლა რა რაოდეთ? ის გუბერნატორების დანიშნვის პრეროგატივა იყო თავის ხელში. ფედერაცია შეამცირა. თუ გინდა სახელმწიფო შევიდეთ, უნდა იყოს მაქსიმალურად უნიტარული. ახლა მე აი რა არის ცეტა ვინსკი, მე გამომიყვანია ზაფხულში და უნივერსიტეტის ექსპერტები იყვნენ, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ქართული ინტელექტუალური ელიტა კატეგორიული წინააღმდეგია ფედერალური მოწყობისა. რატომ ვერა შეამჩნია? ვერ ამიტომ მე თქვენგანაც არ გამიგია რეაქცია. მოდით რა ესე ვთქვა, აი ფედერალიზმის შემოცულების ტექნიკური გზა და სხვა შეიძლება ამდე კონსტიტუციური აქვს. ბატონო კობაც დათანხმდა ამ იდეაზე. აი სასამართლოებს ფაქტობრივად უკვე ფედერალური ზონებით აწყობენ. მზადდება, ამაზე გრანტებია წამოსული. ეს ფული უკვე გახარჯულია, ათვისებულია. თუ ეს ანტიკონსტიტუციურია, ფაქტობრივად ეს ინსტიტუტი შეჭმულია ეს ფული ახალგაზრდა. ანტიკონსტიტუციური თუ კი არა. ეხლა რა შეიძლება საქმე? ეს რა თქმა უნდა ფიქსირებთ თქვენ პოზიციას ამასთან დაკავშირებით? ასე რომ ბატონო დავით არ ვაფიქსირებთ. ჩვენ ვიყავით ერთადერთი პარტია, რომელმაც 2001 წელს საკონსტიტუციო სასამართლოს მეშვეობით გაუხმა შევარდნაძის ბრძანებები საქართველოს მხარეობა დაყოფის შესახებ. აი ახლა სასამართლოს დაყოფა მხარეობა, ხარე, ესე იგი ამღებული იქნა შევარდნაძის გადაწყვეტილებებიდან და დარჩა პრეზიდენტის წმუნებული. შემდგომში ჩვენ ვილაშქრებდით, პირველები ჩვენ ვილაშქრებდით გუბერნატორების, აი კრიმინალების ძინავდეთ, შეხედეთ, ერთი შეხედეთ იმ ქართლის გუბერნატორს, რაობად ტყიდან გამოარჩინეს გავს რა წერიმოშო ჯაყო გამოცხადებული. ის ნახეთ ის მუმლაზე თელცე გავშენი შეჭამა გასმო თელი მერეთი ამ ფაზაში და მეანავა არავინ იქ ჟანა დარკე თუ ჟანი კალანდაძე გაუშვათ გურიაში აზიარა რა არის მართო და რა არის გურია საფრთხეები ჩადება დასაშარებლად ხო ხოდა აი ეს სამართლებრივი პარაზიტები ეს სამართლებრივი ბატონო შავა აი ხა სასამართლოებს შექმნა ფედერალურ საწესებზე მე სამაზო სტრუქტურებს შექმნა პოლიცია აგასაჩერეთ უშიშრება შექმნა პროკურატურა შექმნა დაუღალეთ ამ დასაჩურებს ეხლა ეს სასამართლო სააკაშვილისა ზერმიგე მერსახმეს არ გადაგებინებენ. აი გაფრთხილებული ახლა ყველა მთელი მასმედია, რომ გაზის ტარიფის შემცირება არ მოგვაწერო ლეიბორისტებს და ის დაგვიანებას სასამართლოს რაც მოგებინე დაიმალოს. ამაზე მუშაობს მთელი სახელმწიფო იდეოლოგია და ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ახლა გავასაჩურებთ ყველაფერს, მაგრამ პარლამენტში არა ვართ, კანონს ვერ ვიღებთ. რეალურ გამონას ვერ ვახდენთ ამ გადარევლების პოლიტიკაზე და
რა დავაკეთო, რომ აღარ ვიცი რა, ახლა აქციებისა და მიტინგების იმედი მაქვს, მაგრამ ახლა უკითხო ადამიანებს თვითონ გამოვლენ აქციაზე და მიტინგზე, რომ სახელმწიფო იქნება. მე ჭირს და ახლა მე ნამდვილად ვერ მოვიტან, ვერ არის სოროსიდან ფულებს, რომ იქ ყოველდღიური დაუნიშნო და სამჯერად იყובה და ის მოვიწვიე სოგულაშვილი როეს ბაპტისტების უფროსი და კაკაო დავასხმევინო ცხელ, ახლა ამის საშუალება არ ავედო დემოკრატია. დავიწყოთ ვითანამშრომლოთ და მივაწვოთ ამ ხელისუფლებას, ისე რომ აღარ დავალდებინო საქართველოს და ნამდვილად კატონ ხალხის დიდი ნაწილი ამაზეზია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, მე მადლობა მინდა გითხრა, დარწმუნებული ვარ, თუ დავუშვათ ვიღაცა გადაწყვიტა და შეაგონა რომ დააწაბოვიდეს თქვენ დეპუტატებში, იმეც ვიტყვით რომ ჩემას არ აიჩენ, ჯობია რესპუბლიკურ არა, ბადეშავა ცოდავად, აქ არ დაეტევა არც თქვენი დაცვა და არც მისი დაცვა. მიშა გაჩეული ბრონე ჟილეტით 25 ჯიპი დააწარებს, აგერ შევარდეს ამას აკრიტიკებს და ხო დიდი ის დაყავს 2000 კაცი დაცვა, სპეცნაზები, მოკლედ ამ კაცს არ შეუძლია სახელმწიფო პარაზიტობის გარეშე ცხოვრება. თუ ბიუჯეტზე არ დაჯდა და სახელმწიფოსგან არ შეიქმნა კარგი ცხოვრების და კარგი დაცვის პირობები და ჯავშენ მანქანა არ ყავს, ისი არ შეუძლია არაფერს გაკეთება და ასეთი ჯავშნიანი პრეზიდენტები ჩვენ არ აღჭირდება. ყველაზე დიდი დარბაზი იმეც აქ იქ წადი პატრიშავა, მე მადლობა მინდა გითხრათ, რომ დიდი არა არა ბაბუშა ოფციალურად კლას თავს ოფიციალურად გეუბნები ჩვენ შესაძლებს ჩვენ უას გეტყვით აი ამ ბოლომაზე სხვა დიდ ტელევიზიებში გადის, მე მადლობა მინდა გითხრათ, ისე მოგდის რომ უკეთ მიშა თანახმა დებატებზე და ახლა არ მიწღავართ დადგება დრო როდისმე გამოვათხეთ დებატებში, მე მადლობა მინდა გითხრათ ჩვენ თამობზარებისათვის, ჩვენი სტუმარი გახდათ ბატონიშავა ნათელაშვილი, მადლობთ რომ გისმედით, კარგად დაგეგმოთ.